ილია თოფურია და ჯასტინ გეიჯი. ბიჭებო, მადლობა რომ შემოგვიერთდით. დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო თქვენს გრაფიკში. მადლობა რომ დათანხმდით ბრძოლას ჩვენი გართობისთვის და იმედია მსოფლიოს გასაერთიანებლად. ჩვენ ყველანი დაგისვამ მკითხვებს ორივეს. ჯერ ერთ ადამიანს მიმართავთ და შემდეგ ცხადია მეორეს შეიძლება პასუხისგაცემა. მოდით პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. ილია, ჯასტინ, აშკარაა რომ ეს ყველაფერი ცოტათი პირადულ საკითხში გადაიზარდა. ხომ ასეა? ასე იგრძნობა. ბრძოლის წინა პერიოდში ყოველთვის არის შანსი რომ საქმე ძალიან პირადული გახდეს და გაჩნდეს სიძულვილი. გეიჯი, შენი დავიწყებ. ყოველთვის აუცილებელია პირადული განწყობის ქონა ბრძოლის წინ. ყოველთვის უსიამოვნო ხდება ხოლმე ბრძოლის წინა პერიოდი. ჭირდებათ ეს მენტალურად, რათა შეძლოთ თქვენს მაქსიმუმზე ჩხუბი. თუ როგორია თქვენი აზრები ბრძოლის წინა პერიოდსა და ურთიერთობაზე მეორე მებრძოლთან? არა, ფიქრობ ეს ნამდვილად არ არის აუცილებელი იყოს პირადული. საბოლოო ჯამში ჩვენ ვაპირებთ დავაზიანოთ ერთმანეთი და ასე რომ ვარაუდობ ეს საკმაოდ პირადულია. მაგრამ ეს არის ის სამუშაო, რასაც ვაკეთებთ. მე პირადი არაფერი მithქვამს, მაგრამ ბრძოლის კვირაში ჩვენ ძალიან ემოციურები ვხდებით. ძალიან ემოციურები ვართ და ამიტომ ყველაფერს პირადულად ვიღებთ. ასე რომ არ აქვს მნიშვნელობა რა ვთქვი ან რა არ ვთქვი. ჩვენ ამას პირადულად მივიღებთ. არ აქვს მნიშვნელობა რა სიტყვის ის. მე ამას პირადულად მივიღებ, რადგან საკუთარი мотиваცია მაქვს. მე შენგან პირადულად არაფერს მივიღებ. ამაზე ნუ ნერვიულობ. კარგი, ეს მომწონს, რასაც აქ ვაკეთებთ. მაგალითად, პირველ განსხვავებას იმაში ვხედავ, რომ შენ აპირებს ცადო ჩემი დაზიანება. მე კი რეალურად დაგაზიანებ. აი ეს არის განსხვავება ჩემსა და შენ შორის. შენ აპირებ რაღაცის გაკეთებას. მე კი ამას გავაკეთებ. კარგი ილია, მოდი ამაზე ცოტა ვისაუბროთ. მოდი განვავრცოთ ეს თემა. მისტერ გეიჯი, ვაფასებ რომ უბრალოდ ზიხარ და გიწევს ამის მოსმენა და შოუს ინტერესებიდან გამომდინარე, არაფრის თქმა არ შეგეძლია ამ წუთში. ალბათ ეს ადრე არასდროს გაგიკეთებია. არ იცი როგორ მოიქცე. ვაფასებ რომ აკეთებ იმას, რასაც აკეთებ და არ პასუხობ. ილია, ბრძოლის წინ ძალიან თავდაჯერებული ხარ. როგორ ემზადები გარე პირობებისთვის? ამჯერად არის რაიმე განსხვავება ვინაიდან იცი რომ აპირებ ატკინო ჯასტინ გეიჯის. ნაცვლად იმისა რომ უბრალოდ ფიქრობდე მისკენაზე. მე ყოველთვის დარწმუნებული ვარ ჩემს შესაძლებლობებში. ყოველთვის ვიცი რისი გაკეთება შემიძლია ოქტაგონზე. რა თქმა უნდა, ჩვენ განსხვავებულ გარემოებაში მოგვიწევს ჩხუბი. ვინაიდან ღონისძიება ღიაცის ქვეშ ტარდება და რა თქმა უნდა ჩვენ ბევრი ვიმუშავეთ გარეთ, რათა ამას შევგვიებოდით. მაგრამ როგორც ყოველთვის ვამბობ, ატივს ვცემ ჯასტინს როგორც ოპონენტს. ვფიქრობ მას ბევრი რამ აქვს გაკეთებული ამ სპორტში. მაგრამ ჩემსა და მას შორის დიდი სხვაობაა. როგორც მან თქვა, ის აპირებს რაღაცის გაკეთებას ცადოს. მე კი ამას გავაკეთებ. მე შევასრულებ. მე არ ვაპირებ რაიმეს ცდას. მე ამას გავაკეთებ. გეიჯი, გგონია რომ ის ცოტათი შენზე უფრო თავდაჯერებულია? როცა ამას ვუსმენ, ისეთი შეგრძნებაა რომ მართლაც ჯერა ყველაფრის რასაც ამბობს. ზის, საკუთარ ცულს ყნოსავს და გგონია რომ ღმერთია. ის ადამიანია, ზუსტად ჩემნაირი. მე მას ვუჩვენებ როგორც კი მის ნიკაპს შევეხები. ის დაიძინებს, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა, როდესაც ჩემს დარტყმებს მოვახვედრებ. ისევ ვამბობ, მე შემიძლია ვიჯდე და ვიწინასწარმეტყველო მომავალი და ვთქვა რომ მეორე რაუნდში 2 წუთსა და 10 წამზე გავთიშავ. მაგრამ ეს სპორტი ასე არ მუშაობს. ეს იმდენჯერ მაქვს გაკეთებული, რომ იქ რაიმე მოლოდინებით არ შევდივარ. ველოდები, ვებრძვი ადამიანს, რომელიც ძალიან კარგია ჩხუბში, მსოფლიო დონის მებრძოლს. მისი ბოლო 3 ფინიში აბსოლუტურად შთამბეჭდავია და ჩემს წინაშე უდიდესი გამოწვევაა. მე 5-1-თან აუთსაიდერი ვარ და რა თქმა უნდა, ხომ იცი, მსოფლიო ჩემს შანსებს გამორიცხავს. მე კი წნეხის ქვეშ განვითარება მიყვარს. მიყვარს წნეხი. ჯერ საერთოდ აშექხები ვარ. აი რატომ ვარჯიშობ თავდაუზოგავად. მიყვარს ეს სიტუაციები. აი რა მიყვარს. მიყვარს იმის ცოდნა რომ შენ აპირებ ჩემს ნოკაუტში ჩაგდებას. რადგან როდესაც საქმე მეორე რაუნდზე მიდგება, მესამე რაუნდზე გადავა, შენი ტყვი, მთელი ეს სულელეები ტყუილად ულაპარაკეო. მაგრამ იქ არასდროს იქნება მეორე ან მესამე რაუნდი. ეს არ მოხდება. ხომ იცი რომ ეს არ მოხდება. მე შენ სულელურ მდგომარეობაში ჩაგაყენებ, როდესაც იქამდე მივალთ. კარგი, ეს მომწონს. კარგი ბიჭებო. მომწონს რასაც ახლა ვაკეთებ. სხვათა შორის, აი რატომ ხართ თქვენ მეინ ივენთი. ჩვენ ერთმანეთს ვებრძვით, ასე რომ ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. რამდენიმე დღეში ერთმანეთს ვებრძვით, ასე რომ მას შეუძლია იყოს ისეთი ემოციური, როგორიც სურს. ეს მე საერთოდ არც 1%-ით არ მაწუხებს. ჯასტინ, ყველაფერი რაც შემიძლია გითხრა, არის ის, რომ შენ იგრძნობ რაღაცას, რაც არასდროს გიგრძნია. შენ ჩემნაირს არავის შეხვედრიხ არასდროს. მე ღრმა ნოკაუტში ვყოფილვარ, 30-ზე მეტი ბრძოლა ჩამიტარებია. არაფერია ისეთი, რაც შეგიძლია მაჩვენო ან მაგრძნობინო, რაც მანამდე არ მიგრძნია. ილია ის ამბობს რომ შენ არასდროს გიგრძნია ჯასტინის ეფექტი. აი რას ამბობს ის? ის ამბობს რომ შენც არასდროს გიგრძნია გეიჯის ეფექტი. მიყვარს რომ ორივე ზუსტად ერთნაირად გრძნობთ თავს. ახლა ვარაუდობ, თქვენ ორივემ ბევრი რამ იცით ერთმანეთის შესახებ. კონორს აქვს თქვენთან კითხვა. დიახ, ჯენტლმენებო, ჩემთვის პატივია თქვენთან საუბარი. ისეთი შეგრძნებაა, თითქოს ნოკაუტში ვარდები მხოლოდ თქვენთან ერთად ამ ეკრანზე ერთდროულად ყოფნით. მაგრამ ორივესთვის
და შეგვიძლია შენით დავიწყოთ ილია. როდესაც ჯასტინის ბრძოლების ჩანაწერებს უყურებ, რას ხედავ მისგან და რა არის ის მინუსები, მის თამაში, რომელთა შენ სასიკეთოდ გამოყენებასაც შეძლებ. ის ქაოსის მოყვარული მებრძოლია. მას ბრძოლაში ქაოსი სჭირდება, მაგრამ მე ამ ქაოსში სიმშვიდე შემომაქვს. და როგორც გითხარი, საბოლოო ჯამში არ მაინტერესებს რა შემოიტანს ის ბრძოლაში. როგორი იქნება მისი სტრატეგია ან სხვა რამ, მე შევალ, ჩემს საქმეს გავაკეთებ. და იცი რა, ჩემს სტრატეგიას გეტყვი. ჩემი სტრატეგიაა შევიდე და თავი მოვაწყვიტო. აი ამის გაკეთებას ვაპირებ. საშიში კაცია, ძალიან შემაშინე. ეს ისე ჟღერდა თითქოს ცოტათი შეგეშინდა. საერთოდ არ ჟღერდა დამამცირებლად. ძალიან ნაზად ჟღერდა. აბსოლუტურად. აი რას ვაკეთებთ? ორივე ვაპირებთ, ცადოთ ერთმანეთს თავები მოვაწყვიდოთ. აი რა არის ეს თამაში. თუ უყურებთ ჩანაწერებს, უყურებთ ერთმანეთის ვიდეოებს, მოგყავთ თუ არა სპარინგ პარტნიორად ისეთი ადამიანები, რომლებიც თქვენი ოპონენტის მსგავსად ჩუბობენ. ჩვეულებრივია ეს ბრძოლა კვირაში. როგორ უდგებით ამ საკითხს? ორივე ერთნაირად აკეთებთ? გეიჯი, შენით დავიწყებ. სოფლიოში საუკეთესო მწვრთნელი მყავს. მას ვენდობი, ბევრ ჩანაწერს უყურებს და ბრძოლის გეგმავს ჩვენს ვარჯიშებში ნერგავს. მე მოქმედებით ვსწავლობ. ამაზე ლაპარაკი არ მჭირდება. ასე რომ ჩემმა მწვრთნელმა უკვე დანერგა გეგმა და გვაქვს მეთოდი თუ როგორ ვიქნები ეფექტური დარტყმებში და მზად ვარ იმისთვის, რომ მან ტეიქდაუნით ჩემი გადაყვანა ცადოს. ამბობს, რომ ეს დგომში ბრძოლა იქნება, მაგრამ მას შემდეგ რაც რამდენჯერმე მოხდება, დაივიწყე ეგ ამბავი. დაივიწყე. მე არასდროს წავალ ტეიქდაუნზე. მინდა ბევრი ისაუბროს, რომ მე აღმოაჩინოს, რომ ცდებოდა. ნახავ, ჩემი მხრიდან მაინც არანაირი ტეიქდაუნი არ იქნება. აი შენ კი ნამდვილად შეეცდები გადაყვანას, რომ არ გეტკინოს. ვაპირებ ტეიქდაუნს. ამას შერეული საბრძოლო ხელოვნება ჰქვია. უბრალოდ გააკეთე. ყველაფრისთვის მზად ვარ. რისი გაკეთებაც გინდა უბრალოდ გააკეთე. თუ შეძლებ. მოდი სანაძლეო დავდოთ, რომ ვერაფერს ვერ გააკეთებ. მე გაიძულებ გააკეთო ის, რაც მე მინდა რომ გააკეთო. ის უბრალოდ ლაპარაკობს. ამბობდა პედისთან შანსი არ გაქვსო. მე ვსაუბრობ და ვამტკიცებ. მაშინ ვისაუბრე და დავამტკიცე რომ ცდებოდი. ახლაც დავამტკიცებ რომ ცდები. მე მსოფლიო ტიტულის სამჯერ მოვიგე. შენ საოცარი ხარ. შენი მიღწევები შეუდარებელია. ახლა ხმას ნუიღებ. ამ ეკრანზე ახლა მე ვარ მეფე. მე ვარ ჩემპიონი. მოკეტე. მას გონია რომ მეფეა, რომ ის ღმერთია. ბატონო მეფე ილია, მინდა კითხვა დაგიშვა, როგორ ახერხებ ყოველთვის ფორმაში ყოფნეს. განაგრძე. კარგი ბატონო მეფე, გმადლობთ. ბატონო მეფე, ყოველთვის ფორმაში ხარ. რას გრძნობს შენი სხეული? ცხადია, მსუბუქი წონა სავარაუდოდ დამქანცველია ყველასთვის. როგორ გრძნობ თავს ბრძოლის კვირის ამ ეტაპზე? თავს საოცრად გრძნობ. როგორც ყოველთვის ვამბობ, ჩემი ცხოვრება მუდმივ საწვრთნელ ბანაკს გავს, მაგრამ ეს არის საუკეთესო ფორმა, რაც კი ოდესმე მიგრძნია ცხოვრებაში. ეს ჩემი მეორე ბრძოლაა ფაქტობრივად. არა მესამე მსუბუქწონით კატეგორიაში, მაგრამ რეალურად ჩემი სხეული ამას ადრე შეეგუა, რადგან მანამდე ქვემ მსუბუქწონაში მიწევდა ბრძოლა და წონის დასაკლებად თითქმის თავის მოყვა მჭირდებოდა. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც საწვრთნელი ბანაკის ყოველი წამით სიამოვნების მიღებას ვახერხებ და ძალიან აღელვებული ვარ. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შემიძლია ვიყო ამ ღონისძიების ნაწილი, რომელიც სავარაუდოდ იქნება არა მხოლოდ ერთ-ერთი უდიდესი UFC-ს ისტორიაში, არამედ ზოგადად სპორტის ისტორიაშიც. ასე რომ ძალიან აღელვებული ვარ. შენთან როგორაა საქმე გეიჯი? რას გრძნობ შენი სხეული? როგორ მიდის წონის კლება? როდის ხდება ეს უფრო აქტიურად? ეს კვირის ბოლო პერიოდში ხდება? როგორ გრძნობ თავს? ეს მომდევნო 2 დღეში დაიწყება. რეალურად ეს ცოტათი განსხვავებულია. ჩვენ აწონვა შაბათს გვაქვს, ნაცვლად პარასკევისა. ანუ ვიწონებით დილის 11 საათზე, ნაცვლად დილის 9 საათისა. ასე რომ პროცესის თვალსაზრისით ცოტა განსხვავებულია, მაგრამ საბოლოო ჯამში 155 ფუნტამდე ჩამოსვლა საშინელებაა. ამას გვერდს ვერ აუვლი და ეს არის მთელი პროცესის ყველაზე ცუდი ნაწილი. სხვათა შორის ჩვენ ვაფასებთ, რომ ორივე აკეთებთ ამას. ჩვენ ვაფასებთ, რომ ორივე გადიხართ ამას. ვიცით, რომ საშინელებაა. მე ამას ვერასდროს გავაკეთებდი. მიყვარს საჭმელი, ძალიან მიყვარს. მიყვარს კომფორტულად ყოფნა. კონჩი კი ჩვენს გვიყვარს. დიახ, მაგრამ მენტალურად თქვენ უფრო ძლიერები ხართ, ვიდრე მე ოდესმე ვიქნები, რასაც მიყავხართ იმ გარემომდე, სადაც მალე აღმოჩნდებით. ეს ისია წარმოდგენილი როგორც ცხოვრებაში ერთხელ მოცემული შანსი და ეს შეიძლება ზუსტიც იყოს. გააგრძელეთ აი. დიახ, და იცით, ყველა ძალიან უხარია ამის ყურება. ეს ნამდვილად ცხოვრებაში ერთხელ მოსული შანსია, მაგრამ ასევე ხომ იცით, არ ვფიქრობ, რომ რომელიმე თქვენგანს ოდესმე უჩხუბია მსგავს გარემოში. თქვენ მიჩვეული ხართ გადაჭედილ არენებზე ბრძოლას. ახლა კი გექნებათ ღია ცის ქვეშ სტადიონზე ბრძოლა. იქ ტემპერატურა არ კონტროლდება. პოტენციურად მოგიწევთ მწერების ყლაპვა და მსგავსი რაღაცეები, იცით, წვიმს, ქარია და თანაც მაყურებელთა რაოდენობა შეზღუდულია. ვინაიდან სულ რაღაც 400-მდე ადამიანი თუ იქნება იქ, თითქმის ისეთი შეგრძნებაა, თითქოს აპექში ჩხუბობდეთ. ან როგორც კოვიდის დროს ჩხუბობდით ხოლმე.
გიწევთ თუ არა რაიმე შეცვლა ამის კომპენსირებისთვის? თუ ეს ერთ-ერთი ის მომენტია, სადაც აშკარაა, რომ მტრული განწყობა გაქვთ და სიამოვნებით იცემდით ერთმანეთს, სულ რომელიმე ჩიხში ან ბარში. როგორ მუშაობს ეს? ჯასტინ, შეგიძლია შენ დაიწყო. მე სოფელში დავიბადე და გავიზარდე. ასე რომ ყველაფრისთვის მზად ვარ. მოვიდნენ წერები იყოს სიცხე. მე ნამდვილად მოამზადე საკუთარი თავის სიცხისთვის. ვარჯიშის დასაწყისში, შუაში და შესვენებებზე საუნაში შევდიოდი ხოლმე, მაგრამ კი იმ წერებს მნიშვნელობა არ აქვს. როდესაც იქ შიგნით ხარ, იმდენად კონცენტრირებული ხარ, რომ იქ აღარც ხალხია და აღარც შუქები. მხოლოდ მე ვარ და ეს ბატონი მეფე. მომწონს ის ფაქტი, რომ მეფეს მეძახი. შენ ნარცისი ხარ. ძალიან მომწონს. გონი ჩემი ბრალია, რადგან მე ვთქვი ეს და მე გეიჯი ჩემზე იყოს. ჯასტინ, ჩემი ბრალია. უბრალოდ მინდოდა მისი ეგო ცოტათი ამეწია. ხო, მე შენი მეფე ვარ. ბატონო მეფე, პრეზიდენტის სახლში, თეთრ სახლში. გიფიქრიათ, ან თუ მოემზადეთ გარემო პირობებისთვის. ეს აშკარად სანახაობრივი იქნება. ეს იქნება რაღაც საოცარი. შენ თქვი, რომ ეს იქნება ერთ-ერთი უდიდესი UFC-ს ღონისძიება ისტორიაში. ვფიქრობ, ეს ზუსტი აღწერაა. როდესაც ყველაფერი დასრულდება, მიუხედავად იმისა, ხალხი ინტერესით უყურებს მას თუ სიძულვილით, ნებისმიერ შემთხვევაში აშკარაა, რომ ამას ძალიან ბევრი ადამიანი უყურებს. მაგრამ ეს მაინც განსხვავებული იქნება იმისგან, რასაც მიჩვეულები ხართ, ბატონო მეფეო. დიახ, ეს ცოტა განსხვავებული იქნება. ბევრ სიტუაციაში ყოფილ ვარ. არ მაინტერესებს ვინ იქნება იქ. საბოლოო ჯამში ვიქნები მე, ჩემი ოპონენტი და ორივე ზუსტად ერთნაირი პირობებში ვიჩხუბებთ. ასე რომ რაც არის, ის არის. ერთადერთი, რაც ამ ბატონმა მეფემ იცის, არის ის, რომ მას პირველსავე რაუნდში დავაძინებ. კარგით, მაშინ უყუროთ კვირას Paramount+ UFC-ს. თვალი არ დაახამხამოთ. არ დაახამხამოთ, რადგან ეს ძალიან სწრაფად მოხდება. კვირას Paramount+-ზე ეს იქნება მთავარი ბრძოლა და თვალი არ დაახამხამოთ. მადლობა რომ შემოგვიერთდით. წარმატებები ორივეს. მადლობთ იმისთვის, რასაც აკეთებთ, ჩვენი გართობისთვის. ვინც არ უნდა წამოვიდეს თეთრი სახლის გაზონიდან ოქროთი ხელში, შეიძლება ითქვას, რომ ის არის მეფე. ხალბატონებო და ბატონებო, ილია თოფურია, ჯასტინ გეიჯი. მადლობას გიხდით ბიჭებო.